ახლა ვნახავთ Chrome-ის აპლიკაციებს და საიდან შეიძლება მათი გადმოწერა. აპლიკაცია არის სადაც პატარა პროგრამა, რომელსაც აყენებთ ბრაუზერზე, ამ შემთხვევაში Google Chrome-ზე. რომელიც შეიძლება სხვადასხვა ფუნქციებს ასრულებდეს, გააჩნია რა აპლიკაცია. ეს შეიძლება იყოს მარტივად რაღაც საიტზე გადასვლა, მაგალითად ამას დავაჭიროთ გადავა YouTube-ზე. ან შეიძლება რაღაც ამოცანას ასრულებდეს, მაგალითად ეს გზები ლინკი რო არ გაგგზავნოთ თქვენს მეგობარში, გიძლიათ ამ აპლიკაციით დააპატარაოთ ის და გაგგზავნოთ მოკლე კომპაქტური ლინკი. დავბრუნდით აპლიკაციების გვერდზე. ოცა შედიხართ Chrome-ზე, ხო? აქ შეიყვანთ ამ მისამართს და ჩაერთვება აპლიკაციების გვერდზე. ასევე შეგვიძლიათ ამ ღილაკის დაჭერით შეხვიდეთ აპლიკაციების გვერდზე. თუ არ შეასრულეთ ღილაკი, დააჭიროთ კლავიატურაზე Ctrl Shift B და ის გამოჩნდება. ამის გაკეთება შეიძლება აქედანაც. აპლიკაციების დაყენება ხდება Chrome-ის მაღაზიიდან და ამისთვის უნდა შეხვიდეთ აქ, ქვედა მარჯვენა კუთხეში დააჭიროთ Web Stores. თვითონ რომელი აპლიკაცია გინდათ, პირდაპირ სახელი შეგიძლიათ ჩაწეროთ. ან თქვათ ფუნქციის მიხედვით თუ რას აკეთებს. თქვათ, ახლა დავაყენოთ აპლიკაცია, რომელიც რეკლამას ბლოკავს სხვადასხვა საიტებზე. მოგვცა რამდენიმე შედეგი. და როგორც ხედავთ, ყველა არის უფასო. და ამ ღილაკზე დაწერით ჩავწერ. როცა დააჭერთ ღილაკს, გამოჩნდება პატარა ფანჯა, რომელიც თხოვს, რომ დაადასტურო სრულ ამ აპლიკაციის დაყენება. Watch it how it looks. ეხლა ეს აპლიკაცია ჩაიწერა და დაიმატა აქ. მოხედავთ. ეხლა გადაგვიტანა თავის გვერდზე, ზოგი აპლიკაცია მას აკეთებს თავის გვერდზე გადააქვს ინფორმაცია და ნახოთ ამ აპლიკაციის შესახებ. ან შეიძლება არ გადაიტანოს აპლიკაციას გააჩნია. ეხლა ნახოთ როგორ ბლოკავს ეს აპლიკაცია რეკლამას. შევიდეთ YouTube-ზე. შეგვიძლია გამოვხსნათ. და ნახოთ რა მევიდა. როგორც ხედავთ, აქ არის რეკლამა. და ვიდეოში სადღაც Plague of ADHD. აიქ არის ჩანს რეკლამა. ახლა ჩვენ თუ ჩართოთ ამ აპლიკაციას, აქედან შევდივარ. ვიცოთ unpause adblock. ის ჩაერთო. დავარე სტარტოთ გვერდი. ახლა როგორც ხედავთ, აქ რეკლამა აღარ ჩანს და ვიდეოშიც What I do know is aesthetic experience is one in which curricular არსად არ არის რეკლამა. ამ აპლიკაციით როგორც ნახეთ, შეგვიძლია სხვადასხვა რეკლამები ავტომატურად დაბლოკოთ, ექნება თქვენ ჩართული და პროგრამა ყოველ საიტზე სადაც შეხვალთ, ზედმეტ რეკლამას დაბლოკოს. ახლა დავბრუნდეთ Chrome-ის მაღაზიაში. როგორ შევარჩიოთ აპლიკაცია? პირველ რიგში უნდა ყურადღება მიაქციოთ რეიტინგს და რამდენიმე ადამიანმა მისცა ხმა. ამ შემთხვევაში ამ აპლიკაციას აქვს რეიტინგი 4.67 და თითქმის 100.000 ადამიანმა მისცა ხმა. ამ გზით შეგიძლიათ წინასწარი წარმოდგენა შეიქმნათ აპლიკაციის შესახებ, ღირს თუ არა მისი გადმოწერა. აქ საინტერესო ის, რომ Chrome-ს აქვს სხვადასხვა კატეგორიის დაყოფილის აპლიკაციები და ცალკე არის განათლებისთვის. აქაც არის ბევრი აპლიკაცია, რომელსაც იყენებს მასწავლებელი, მშობელი თუ მოსწავლე და რომელიც კონკრეტულად განათლებისთვის არის შექმნილი. თუმცა სხვა აპლიკაციებიც, იგივე თქვა Google Drive-ი ან სხვა რომელიმე, შეიძლება მოიფიქროთ რამეზე მისი გამოყენების სწავლების პროცესში, ხო? ახლა დავბრუნდით მთავარ გვერდზე. როგორ შეიძლება წავშალოთ აპლიკაციები? ამიტომ რამდენიმე გზა არის, შეგვიძლია ის იკონკა აიღოთ და გადაიტანოთ აქ ქვედა კუთხეში და გაუშვებთ ის წაიშლება. ან თვითონ აპლიკაციის აქტუალის იკონკა დააჭიროთ მარჯვენა ღილაკით და remove from Chrome. ყველა აპლიკაცია რო ნახოთ ერთად, ამიტომ შედიხართ აქ შემდეგ პარამეტრებში. და აქ შედიხართ აქ extensions.
აქ გიჩვენეთ ყველა აპლიკაციას, რომელიც გიწერეთ ბრაუზერზე. აქედან შეგიძლიათ ის გამართოთ დროებით, ისევ ჩართოთ, ან საერთოდ წაშალოთ. ნახოთ დამატებითი ინფორმაცია და ოფციები რა აქვს ამ აპლიკაციას. კიდე. ჯერჯერობით სულ ეს არის, მადლობა ყველაფერისთვის.